საინტერესო ინტერვიუ, როგორც საგარეო, ისე საშინაო პოლიტიკის მიმართულებით ძალიან ბევრი თემა დაგროვდა, რაზეც ველოდებით საგარეო მიმართულებიდან დავიწყოთ. მაშინ ჩვენ ამ კვირაში მოვისმინეთ, რომ სუვერენიტეტი მარწყვზე არ იცვლება. ეს გასაგებია, მაგრამ მარწყვი, ანუ ვიზა ლიბერალიზაცია, რომელიც იგულისხმეთ, რა დათმობებზე იცვლება, არის საინტერესო, რადგან ეს არის ერთ-ერთი მთავარი მონაპოვარი ოცნების ხელისუფლების დროს ევროინტეგრაციის გზაზე და რომელსაც, როგორც ბოროტიანები ამბობენ, საფრთხე ემუქრება. მოგესალმებით, მესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. უბრალოდ ყოველთვის რაც შეეხება მარცხს და სუვერენიტეტს, რა თქმა უნდა, ეს სომხეთში მიმდინარე პოლიტიკური პერიპეტიების მსგავსად გამოვიყენეთ და რატომ? იმიტომ, რომ შესაძაც ეს ფრაზა ითქვა სომხეთში, რომ სომხეთის დამოუკიდებლობა არ იცვლება მარცხზე, მაშინ გვახსოვს ჩვენ რადიკალური ოპოზიციის აღდგენება აქ, რამდენად სწორია, რამდენად გონიერი არის ასეთი მიდგომა. თუმცა, როდესაც იგივე დამოკიდებულება ესმის საკუთარ ქვეყანაში, აქ იბნევიან. იმიტომ რომ ვერ წარმოუდგენიათ, რომ შეიძლება საქართველოს ჩამოაყალიბოს თავისი პოლიტიკა გარე კარნახის გარეშე და ეს ამხელს უპირველეს ყოვლისა მათ საკუთარ დამოკიდებულებაში, საკუთარი სამშობლოს სუვერენიტეტის მიმართ. რაც შეეხება ვიზა ლიბერალიზაციას, აქ მე მგონი ძალიან ნათელია თუ რასთან გვაქვს საქმე. ეს არის ის ცივილიზაციული უბსკურის გზა, საითაც ბრიუსელი ევროკავშირს მიაქანებს, როდესაც ევროკავშირი მშვიდობის პროექტი იქცა იარაღად სხვადასხვა ხალხების წინააღმდეგ და ამ შემთხვევაში უვიზო მიმოსვლა, როგორც ჩანს, ვიღაცამ ბრიუსელში ჩათვალა, რომ იქნებოდა კარგი იარაღი საქართველოს ხელისუფლების წინააღმდეგ, იმისთვის რომ გაამწარონ ხალხი და ასე მაინც დააბრუნონ ნაციონალურ მოძრაობა ხელისუფლებაში. და ჩვენ ახლა კონკრეტულად რაზეც არის საუბარი და შეხვედრასაც ეხება, იცით რომ ეს არის დიპლომატიური პასპორტებთან დაკავშირებით, სადაც სავიზო რეჟიმი არსებობს, სხვა შორის არაერთხელ ვიყავი ამის შემდეგ ევროკავშირში სხვა ვიზიტით, ვიზაც ავიღე, ასე რომ ტყუილად გვაშინებენ, ასე ვთქვათ, დრაკონული პროცედურებით. ეს გადაწყვეტილება როცა იქნა მიღებული, მაშინ ევროკავშირმა დაარღვია საერთაშორისო სამართალი სინამდვილეში. იმიტომ რომ ეს არის 2010 წლის შეთანხმება საქართველოს და ევროკავშირის შორის, არანაირი საფუძველი იმ ხელშეკრულებიდან გამომდინარე ტიპ პასპორტებზე სავიზო რეჟიმის შემოღების არ არსებობდა, მაგრამ მათ ასე თვითნებურად მიიღეს გადაწყვეტილება და საერთაშორისო ხელშეკრულება დაარღვიეს. ორგანიზაციამ, რომელიც დღეს რუსეთს ედავება მაგალითად საერთაშორისო სამართლის დარღვევას და სხვა ქვეყნებს თავად უხეშად პოლიტიკური მიზნებიდან გამომდინარე იმისთვის რომ თავს დასხმოდა საქართველოს ხელისუფლებას დაარღვია საერთაშორისო სამართალი. შემდეგ რაღაც პერიოდის შემდეგ მიხვდნენ რა თქმა უნდა რომ ეს იყო დარღვევა, მათ შორის ჩვენც ამაზე ვესაუბრებოდით, მათ რომ ისინი არ ღვევდნენ საერთაშორისო სამართალს და ამას რა თქმა უნდა შესაძლოა მოყოლოდა საერთაშორისო სამართლებრივი რეგულირება და ამიტომ სპეციალურად საქართველოსთვის გამოიგონეს წესები. აი ხანდახან რომ საუბრობენ რომ კანონებს არგებენო სიტუაციას, აი ესე მოარგეს საკუთარი წესები საქართველოს იმისთვის რომ მოეხდინათ ამ გადაწყვეტილების ლეგიტიმაცია და გამოიგონეს ის რაც არასდროს არ არსებობდა პოლიტიკური კრიტერიუმები თითქოს საზღვრის კვეთა რაიმე კავშირში იყოს რაღაც სხვა ქვეყნის პოლიტიკურ მოწყობასთან და ცდილობენ ასე ვთქვათ დაგვაყარონ რაღაც პოლიტიკური კრიტერიუმები, როგორი კანონი მივიღოთ, სანქციები ვის დაუწესოთ, სავიზო რეჟიმი სად გქონდეს, ამაზე გვესაუბრებია, სინამდვილეში ამაზე იქნება ხვალ საუბარი ამ ტექნიკურ შეხვედრაზე, რომ რატომ გაქვთ უვიზო მიმოსვლა ჩინეთთან, აზერბაიჯანთან, სომხეთთან, იმ ქვეყნებთან, სადაც ევროკავშირს არ აქვს სავიზო მიმოსვლა და რა ვქნა, ჩავკეტოთ და არ შემოვიდეს ჩინელი ტურისტი თუ სხვა ტურისტები, ცენტრალური აზიის ქვეყნები. მეორე, რატომ არ არის დაახლოებული თქვენი სასანქციო პოლიტიკა ევროკავშირთან, დაუწესეთ სანქციები რუსეთს, დაანგრიეთ თქვენი ქვეყანა, დაღუპეთ თქვენი ხალხი, თუ გინდათ რომ უვიზო მიმოსვლა იყოს. აი ამაზე იქნება საუბარი. როგორც თქვენ შეაფასეთ, გარკვეული ზეწოლის ინსტრუმენტია, გადაიქცა ვიზა ლიბერალიზაცია ზეწოლის ინსტრუმენტად, მაგრამ აი მიზანი თქვენ ამბობთ, ხალხი რო გაამწარონ და ამას შესაბამისი პროცესები მოყვესო, მაგრამ ეს რა სცენარით უნდა განხორციელდეს დაუშვათ ყველა მოქალაქისთვის, თუ კი ამ მიმართულებით წავალთ, მსჯელობაში ყველა მოქალაქისთვის შეჩერდა უვიზო მიმოსვლა. მაშინ რა პროცესი უნდა დაიძრას აი ბრიუსელის ბიუროკრატიის გადმოსახედიდან? რაც ამ თლიან უბედურებაში, რასაც ჩვენ ახლა ვაკვირდებით ბრიუსელის შემთხვევაში, ბედნიერება არის იმაში, რომ იმდენად არაკვალიფიცირებულ ხალხთან გვაქვს საქმე და იმდენად უმწიფარ საგარეო პოლიტიკასთან, რომ ხედავთ, რომ შეცდომაზე უშვებენ
და ის გათვლები, რომელიც მათ აქვთ, არ სრულდება. ასე რომ ამ ხრივ ჩვენ მშვიდად ვართ, იმდენად არაპროფესიონალ ხალხთან გვაქვს საქმე. დღეს ევროკავშირის საგარეო პოლიტიკა აბარია ადამიანს, რომლის მინისტრიც საქართველოში მიტინგებში იღებდა მონაწილეობას, კაია კალას გულისხმობ, ადამიანს, რომელსაც ამერიკის შეერთებული შტატების ევროკავშირის მთავარი პარტნიორის საგარეო საქმეთა მინისტრი არც კი ხვდება. აი რამდენი ხანი გავიდა, რაც მარკო რუბიო არის სახელმწიფო მდივანი და არც ერთხელ არ შეხვედრია კაია კალას. მიუხედავად იმისა, რომ მოთხოვნებიც ჰქონდა და ჩაფრენილიც იყო ვაშინგტონში კალბატონი კალასი. ამიტომ რას ელოდება კალას? საქართველოს მოქალაქე ვერ წავა ევროპის რომელიმე ქვეყანაში დაიწყებს რევოლუციას. რაც შეეხება რა უნდათ ისაც 4 ოქტომბერს იყო. ჩვენ ნახეთ უკვე. ნახეთ ჩვენ ევროკავშირმა როგორ წააქეზა საქართველოში ძალადობრივი პროცესები. 4 ოქტომბერი იყო ევროკავშირის მიერ მხარდაჭერილი, ოფიციალურად მოვისმინეთ ჩვენ ეს ევროკომისიის პრესსპიკერისგან მხარდაჭერილი შეკრება, რომელზეც წინასწარ დაანონსებული ძალადობა უნდა მომხდარიყო. მაგრამ რა სარგებელს მიიღებს კაია კალასი ამით? კაია კალასი საბოლოო ჯამში სარგებელი ის იქნება, რომ მას ვიღაცა ტაშს დაუკრავს, ვიც მას სინამდვილეში მართავს და მის უკან დგას. ასე რომ ჩვენ ამას ვაკვირდებით ხომ სინამდვილეში, რომ ეს არ არის დამოუკიდებელი პოლიტიკა, რომელსაც აწარმოებს დღეს ბრიუსელი, ეს არის პოლიტიკა, რომელიც ხელის გულზე ჩანს, რომ არის კოორდინირებული, შეთანხმებული, როლებ გადანაწილებული პოლიტიკა სხვადასხვა მიმართულებით და ამ შემთხვევაში საქართველოს რაც შეეხება, ამაზეც ხედავთ, რომ ეს არის კოორდინირებული იმ ძალების მიმართ, რომელსაც სწორედ არეულობა უნდათ იმ ძალების მიმართ, რომლებიც დღეს ერთის მხრივ საუბრობენ, რომ უკრაინა არის წინა ხაზი ევროპის ფრონტისა და მეორეს მხრივ არც ერთი ევროკავშირი და მოქალაქე არც ერთი ქვეყნის წარმომადგენელი უკრაინაში არ იბრძვის. როგორ შეიძლება ქვეყანაზე თქვა და ომზე თქვა, რომ ეს არის შენი წინა ხაზი და იქ არ იბრძოდე. რანაირი დამოკიდებულებაა გერმანიის ყოფილმა საგარეო საქმეთა მინისტრმა ბერბოკმა თქვა, რომ ეს არის რეალურად ევროკავშირის და რუსეთის ომი და თუ კი ეს ევროკავშირი და რუსეთის ომია, უკრაინელები რატო იბრძვიან მხოლოდ ამ ომში? რატო იყუბებიან მხოლოდ უკრაინელები? იქნებიან სამხედროები თუ მშვიდობიანი მოქალაქეები. ასე რომ ეს არის სამწუხაროდ ის ცივილიზაციური უფსკულისკენ მიმავალი გზა, რაზეც დღეს ბრიუსელს დაყენებული ყავს ევროკავშირი და ჩვენი მოქმედებები, მათ შორის ემსახურება გამოფხიზლებას ევროკავშირისა და ჩვენებას იმისა, რომ თუ რა უფსკულში მიექანება ევროკავშირი, ის ევროკავშირი, რომელიც ჩვენ გვინდა. ჩვენ არ გვინდა, რომ როდესაც საქმეზე მიდგება, ჩვენ დაგვხვდეს დანგრეული, ღირებულება დაკარგული, იდენტობა შეცვლილი ევროკავშირი. გვინდა ის ევროკავშირი, რომელსაც ჩვენ განაცხადს ვაკეთებდით და რომელმაც სულად იცვალა სახე აი ამ მიმდინარე გეოპოლიტიკურ ამ პროცესში ჩვენ ვხედავთ, რომ რაღაცნაირად ლავირებას ახდენს ევროკავშირიც და როგორც თქვენი ოპონენტები ამბობენ, საქართველოს ჩანაცვლება ხდება სომხეთით. ასეა ეს? არა, საქართველოს ჩანაცვლება ხდება გეოგრაფიის უვიცობით. რასაც ჩვენ სინამდვილეში ვაკვირდებით, გეოგრაფიის, გეოპოლიტიკის, ისტორიის აი ყველა ეკონომიკის, არ ვიცი, ყველაფრის უვიცო. ამას ვამბობ, რომ სინამდვილეში ამ უბედურებაში ერთი რაც არის პოზიტივი არის ის, რომ იმდენად არაკვალიფიციურ ხალხთან გვაქვს საქმე, რომ აი ასეთ მარტივ, რა ვიცი, ამას ლაფსუსიც არ ქვია, ამას ქვია უბრალოდ უცოდინობა. ეს ხო პირდაპირ იმ მნიშვნელობით ნახეთ ეს, როდესაც ერთ-ერთი ჟურნალისტი ევროპარლამენტში, მათ შორის საფრანგეთის ევროპის მინისტრთან მივიდა, ის ერთ-ერთი მინისტრი იყო, მივიდა აჩვენა რუკა და ეკითხება ირანი დამანახე ამ რუკაზე და ირანს ვერ აჩვენებდნენ. და ამ ხალხს აქვს გონია და გვაჩვენებს, რომ ამ ხალხმა უნდა გადაწყვიტოს დღეს გლობალური საკითხები. ასე რომ გეოგრაფია არ შეიცვლება, ჯერჯერობით გეოგრაფიასთან ომი არავის მოუგია და უპირველეს ყოვლისა ჩვენ ვიცით ეს. როდესაც ვაცნობიერებთ, თუ რა გეოპოლიტიკურ არეალში ვართ, სად ვიყავით ყოველთვის, სად ვართ და სად ვიქნებით ასევე ყოველთვის. ის турბულენტური რეგიონი, რომელშიც ჩვენ ისტორიულად ვიყავით და დღესაც ასეთი არის, ასეთი იქნება ალბათ. და ქართველებმა ის რომ ჩვენ 3000 წელზეა ჩვენ სახელმწიფოებრივას ასე ვატარებთ, ეს იმის მანიშნებელია, რომ ჩვენ გამომუშავებული გვაქვს შინაგანი ფორმულა, თუ როგორ უნდა გაიარო ის ქარიშხლები, რომელიც ასეთ რთულ რეგიონში ხდება ხოლმე. ნუ რაც შეეხება ევროპას, ევროპა ბევრჯერ წაიტეხა ცხვირი ასეთი турბულენტობის დროს, ხან თვითონ იყო ინიციატორი, ხან თვითონ იყო თავად იყო მსხვერპლი, მაგრამ ბევრჯერ ვერ აუარა და
ვერ შეძლო საკუთარი ხალხისთვის აერიდებინა სხვადასხვა სახის ომი და უბედურება. ახლა ვაშინგტონში ჯო უილსონის ხედვაზე ვისაუბროთ, მინდა თქვენი შეფასება მოვასმენინოთ მაყურებელს, რომლის ხედვითაც საქართველოს ერთდროულად იყიდება, ესე იგი რუსულ, ირანულ და ჩინურ ინტერესებზე და ის ითხოვს თავის მთავრობისგან, რომ აი სწორედ ეს გავლენები შეისწავლონ საქართველოში. ეს რა ნარატივია, თქვენ როგორ შეაფასებდით და რამდენად აბსურდულობიდან გამომდინარე, როგორ შეიძლება რომ ამას რაღაც რეალური პოლიტიკური ნაბიჯები მოხვეს დღევანდელ ადმინისტრაციაში. პირველი რა თქმა უნდა, ყველა ხვდება, ხომ? აი მაგალითად პარლამენტში მაქვს ხოლმე ჟურნალისტებთან ურთიერთობა, სხვადასხვა ტელევიზიის წარმომადგენლები არიან ხოლმე, მათ შორის ის ტელევიზიები, რომლებიც ამ ფორმულას რუსულ, სპარსულ, რა ვიცი, ჩინურ და რაღაც ასე ვთქვათ, ესეთ კავშირებზე საუბრობს ხოლმე და იქაც როცა ვიკითხები, აი ჯერ რა და ყველას ეცინება. კომიკურია. ყველა ხვდება, ხომ? აი რა აბსურდია გვაქვს საქმე და არის სუფთა პროპაგანდის როგორ გითხრათ, პირველი გაკვეთილი რაც არის, რომ ტყუილი უნდა იყოს, რაც შეიძლება აბსურდული, რაც შეიძლება დიდი, რომ ის დააჯეროს სხვას, რომ იფიქროს ადამიანს, კი ხა ასე ტყუილს ხომ არ იტყოდა. ხო, თუმცა წარმომადგენელთა პალატაში მხარდაჭერა ქონდა ამ პროექტს. აი მივყვეთ რა არის, ერთი ყველა მიცის ამ ქვეყანაში და ამ ქვეყნის მინუსო ტყუილია ნებისმიერი ეს რუსულ, ირანულ, ჩინურ რაღაც კონსპირაციაზე საუბარი ყველა ხვდებით თუ არის ტყუილი. ახლა მეორე საკითხი არის რომ რისთვის არის საჭირო ეს ტყუილი? ნუ ხედავთან ერთი ადამიანი არის მართლა აკვიატებით არიზარებათ ამ ადამიანს იმეორებს ხანდახან ან გამოტოვებს ან შეიძლება სხვანაირად თქვას ხოლმე წინადადება ხა პოლიტიკოსებს როცა კომენტარი გვიწევს ხოლმე ვცდილობთ რომ ხან ასე ვიტყვით ხან ცოტა სხვანაირად ვიტყვით რომ მომაბეზრებელიც არ გავხდეთ. არიზარება ამ კაცს ერთი და იგივე დაზეპირებულ დაზუთხულ ფრაზას იმეორებს რომ ესე ვთქვათ ჩაგაჭედოს თავში მაინც და მაინც ეს მეხსიერებაში ეს ფრაზები. ამიტომ ახსნა რა არის? ახსნა ერთი ეს არის კორუფცია. და ჩვენ ნახეთ რომ ბატონი ვილსონი სხვადასხვა ლობისტურ ანგარიშებში მათ შორის საქართველოსთან დაკავშირებით ასე რომ ფული როგორც ინტერესი მეორე ეს არის ის პოლიტიკური ჯგუფები რომლებსაც საქართველოში სურთ არეულობა და ხელისუფლების ჩანაცვლება სწორედ ნაცმოძრაობის იდეოლოგიის მატარებელი ჯგუფისგან და მესამე ეს არის უბრალოდ აკვიატება. ნუ შეიძლება უბრალოდ ადამიანს აქვს ასეთი ემოციური მდგომარეობა რომ აქვს აკვიატება. არც ერთი ალბათ ახსნა აქედან კარგი არ არის, მაგრამ მე ვამჯობინებდი მაინც რომ დავაბრალოთ მის აკვიატებას და იყოს. ეს არის პრეზიდენტის პარტიის წევრი, შეერთებული შტატების კონგრესმენი და მის სიტყვას თქვენი ოპონენტების აზრით ნებისმიერ შემთხვევაში აქვს წონა. ხო, აი არ შეიძლება რომ ასე ვთქვათ არასერიოზულად შევხედოთ ყოველ მის განცხადებას, რომ ამას მოყვება გარკვეული შედეგები, ისინი ასე ამბობენ, ხო? რა შედეგები შეიძლება? სიმართლე გითხრათ ზოგიერთი ამერიკელისგან ხსვენია, რომ სერიოზულად არ შევხედოთ ბატონ ვილსონს. და აქ ამთავრებენ ხოლმე მასზე საუბარს. ასე რომ ჩვენც ვცდილობთ რომ სერიოზულად არ შევხედოთ. ადამიანი რომელიც საბავშვო ბაღში იარაღის ლეგალიზაციას ითხოვს, ეხლა რა მოუთხოვთ ამ ადამიანს საქართველოსთან დაკავშირებით ბრძნული განცხადებების გაკეთება. ასე რომ კიდევ ერთხელ შევხედოთ ამ ყველაფერს როგორც აკვიატებას. თანაც პირველი ხომ არ არის ხარ, მე რამდენი სერიალი მაგრამ ეს ხომ ქვეყნის იმიჯს აზიანებს ამაში დამეთანხმებით. რა ვქნათ ეხლა 8 მილიარდი ადამიანი ამ პლანეტაზე ხა, რომელერს გამოვეკიდოთ ჩვენ, ვინც ჩვენ ქვეყნის იმიჯის დაზიანებას შეეცდება. ვიცით გავიგეთ ამ ადამიანს არ უყვარს ეზიზღება საქართველოს ხელისუფლება, ნუ რა ვქნათ ამ ზიზღში იხარშება, რა უშუალო ჩვენ ხო გიცდიათ რომ ჯო ვილსონს შეეყარებინა. არაფერი, იმიტომ რა თქმა უნდა აქ ეს ხო რაღაც გათვლილი პოლიტიკა, რომელიც მას აქვს, ასე ვთქვათ, ნუ რა უნდა უთხრათ ახლა ფაქტია რომ ეს ჩვენ იმიჯს ვერ აზიანებს, გარდა იმისა რომ სასაცილოდ ხდის საკუთარ თავს, ანუ მისი ვითომ ხარდამჭერი ადგილზე მედიები და ისინიც კი დასცინიან მის აი ამ დამოკიდებულებას და ყველა ხვდება რომ ნუ აბსოლუტურად აკვიატებულ აბსურდთან გვაქვს საქმე. ერთადერთი არის რომ რაღაცნაირად უნდა გაუძლოთ ამ ყველაფერს და მაგალითად დაგეპატიჟებინათ ანაკლიაში, სადაც ამბობს რომ პორტით გადის ირანში იარაღი და სხვადასხვა სანქცირებული ტვიტები. შეიძლება ან მაგალითად გვეთქვა რომ წაიკითხა პრეზიდენტ ტრამპის ტვიტები, სადაც ის სი ძინპინს საკუთარ მეგობრად მოიხსენებს და არ ვიცი ხა თუ ტრამპს ეწინააღმდეგება ამ ხედავ და მასაც აბრალებს რამეს, ეს კიდევ უკვე შიდა პოლიტიკური საკითხია. უბრალოდ კიდევ ერთხელ ჩვენ ამას ხო შევეჩვეთ არასერიოზული პოლიტიკოსები ხან ევროპარლამენტში, ხან სხვაგან, ანუ ცარიელი არჩება ხოლმე ასეთი ტიპაჟებისთვის ადგილი, ერთი კაცი მაინც კონგრესში უნდა გამოჩნდეს, ან ერთი
კაცი ევროპარლამენტში, რომელიც ასე აბსურდამდე, კომიკურობამდე დაყვანილ ანტიქართულ რიტორიკა აქვს, ასე რომ მივიღოთ ეს და კი ბატონო, უსონის საკითხი გასაგებია, უბრალოდ თქვენი ოპონენტების შეფასებით კონგრესის გადაწყვეტილება აჩვენებს, რომ ის პოზიტიური მოლოდინები, რომლებიც არსებობს შეერთებული შტატების ადმინისტრაციას, ტრამპის ადმინისტრაციას და საქართველოს ხელისუფლებას შორის, ეს პოზიტიური დინამიკა, რომელიც დაძრული იყო და კონტაქტების მთელი სერია ნახა ჩვენმა მაყურებელმა, რომ ეს გაჩერდა და რეალურად არ განხორციელდა ის გადატვირთვა, ის იმედიც ჰქონდა ქართულ ოცნებას. აი ეს გადაწყვეტილება კონგრესის ჯო უილსონის ეს წარმატება, ასე ვთქვათ, მისი აქტიურობა არის კავშირში იმ პროცესთან, რომელიც მთავრობებს შორის ეს კონგრესთან დაკავშირდა მისი ინიციატივა, რაც არის ეს პროექტი, ეს არის აბსოლუტური ფიქცია. კიდევ ერთხელ თან ამას ეს ამაყად წარმოგვიჩენენ, რომ აი კონგრესი დაავალებს პრეზიდენტს და ადმინისტრაციას, რომ დააკვირდეს ირანულ, ჩინურ, რუსულ გავლენებს საქართველოს თუ რეგიონში. ანუ რა გგონია ჩვენ, რომ ამერიკა არ აკვირდება რუსულ, ირანულ, ჩინურ გავლენებს რეგიონში, იმ რეგიონში, სადაც ახლა ხედავთ ირანთან რაც ხდება ამერიკას და ირანს შორის. ანუ ხო რა უნდა დაუშვათ, რომ არა ჯო უილსონის კანონები, ჯო უილსონის კანონით უნდა დაავალოს ახლა ამერიკის სადაზვერვო სამსახურებს, რომ აბა დააკვირდით რა შეება რუსეთი, ჩინეთი თუ ირანი რეგიონში თუ თუნდაც საქართველოში. ხო ვინმეს გონია ისე არაკეთებენ და რას ემსახურება მაშინ ეს კანონი უბრალოდ საინფორმაციო ხმაურს. იმიტომ რასაც ისედაც აკეთებს ადმინისტრაცია და გლობალურად მოქმედებს ამერიკის შეერთებული შტატები ამას პირდაპირად აცხადებს, რომ სადაც მისი ეროვნული ინტერესების საკითხი ამაზე ზრუნავს და თითქოს ახლა ჯო უილსონის დავალებას ელოდება დონალდ ტრამპი, რომ ასე ვთქვათ რუსეთის და ჩინეთზე იფიქროს და მათ გავლენების შესწავლა ჰქონდეს. ამიტომ კიდევ ერთხელ ეს არის აბსოლუტური ფიქცია იმისთვის, რომ ხმაური შეიქმნას ვიღაცამ რაღაცა თქვას და ნუ კიდევ ერთხელ ხმაური შეიქმნა, ოპოზიცია გამოეხმაურა საგანგებო ბრიფინგით ამ გადაწყვეტილებას და თქვენთვისაც ეს იყო ასე ვთქვათ ინსპირაცია, რომ შეგეფასებინათ თქვენი ოპონენტების დამოკიდებულება საკუთარი ქვეყნის ინტერესების მიმართ და სხვა ქვეყნების ინტერესების მიმართ. ამ პრობლემაზეც ვისაუბროთ, როდესაც რაღაცნაირი აღრევა ხდება, რა არის რეალურად შენი ეროვნული თემა და რა სხვა ქვეყნის ინტერესი, რომელიც შეიძლება ცუდი საერთოდ არ არის იმ ქვეყნისთვის და ბუნებრივიც არის, მაგრამ რამდენად ეხება საქართველოს. ეს იყო უნიკალური შემთხვევა, ეს ბრიფინგი რაც ნახეთ და ეს რეაქციები რაც არის და ზოგადად ეს ხანგრძლივად ხდება, მაგრამ ხანდახან ერთ მომენტში კონცენტრირებულად ვაკვირდებით ხოლმე ამას და ამ ბრიფინგმა ძალიან კარგად აჩვენა, რომ საქართველოში დაბადებული ამ ქვეყნის მოქალაქეების მქონე ადამიანები ჩვენ გვესაუბრებიან, რომ ეხლა სხვა ქვეყანას აქვს რაღაც ინტერესები და ჩვენ ეხლა უნდა შევფუძხუნდეთ რაღაცნაირად, რომ მათ ინტერესებს მოვერგოთ, მათ შევთავაზოთ ჩვენი სერვისი და მომსახურება, რომ აი ვიცით თქვენი ინტერესი გაქვთ და აი ჩვენ სხვებთან შედარებით კიდევ უფრო კარგად მოემსახურებით ამ ინტერესების განხორციელებას ამ რეგიონში, ამ ქვეყანაში. ასეთი დამოკიდებულება აქვს საკუთარი ქვეყნის მიმართ და იცით რა, როცა ვსაუბრობთ ჩვენ უსამშობლობაზე, ანტიქართულობაზე, მეხუთე კოლონაზე, აგენტურაზე, სხვა რამე კი არ არის. და ეს პირველად კი არ ხდება. 100 წლის წინაც, როდესაც ბოლშევიკები შემოვიდნენ, ზუსტად ეს იყო. რა იყო ბოლშევიზმი მაშინ? მაშინ იყო კომინტერნი, კომუნისტური ინტერნაციონალი, სადაც რომელიც იდეოლოგია იყო, რომ არ არსებობს საზღვრები, ეთნიკურობა, ეროვნება, არსებობს იდეოლოგია, რომელიც აერთიანებს ერთ დიდ ოჯახს, კომუნისტურ ოჯახს. დღეს ეს არის ჩაანაცვლა ლიბერალურმა ინტერნაციონალმა, სადაც ასევე არის არ არსებობს საზღვრები, იდეოლოგია, არის ეროვნება, ეთნიკურობა, სახელმწიფოები, არსებობს მხოლოდ ერთი იდეოლოგია, ლიბერალური იდეოლოგია და ამ ეს იდეოლოგია აერთიანებს საზღვრებს მიღმა სხვადასხვა ხალხებს. და ამის გამოვლინებაა ზუსტად დროშებს რომ აფრიალებენ სხვა ქვეყნის. იმიტომ რომ შეგრძნება იკარგება ამ დროს სახელმწიფოსი. ამიტომ არის რომ ხან უკრაინის დროშას, ხან დიდი ბრიტანეთის, ხან ამერიკის, ხან ვის დროშას, ხან აფრიალებენ, ხან ჩაიცვამენ, ხან შემოიხვევენ. ფილმი რომ არის მუმია და იქ არის ერთი პერსონაჟი, ბენი ქვია, თუ არ ვცდები, სხვადასხვა რელიგიურ ნიშნებს რო აჩვენს. აი ესე არიან რომ რაღაცნაირად თავის გადარჩენას ხედავენ დამატებით იდენტობის შეძენაში. რომ ის ქართველობა საკმარისი არ არის. უნდა აჩვენონ, რომ ის ქართველობასთან ერთად არიან კიდე უკრაინელები და უკრაინული პრეზიდენტის წყალობა უნდა წამოვიდეს მათკენ. არიან ამავე დროს ბრიტანელები, ამერიკელები და ასე შემდეგ. დაარკვით მათ სიმბოლიკას.
მათ შორის ამ ლიდერების სიმბოლიკას რა აცვიათ, რა ქვეყნის დროშები აქვს სხვადასხვა ტანსაცმლის სხვადასხვა ნაწილზე მიკერებული. ამით დროშა არ უნდა ჩავთვალოთ, რომ მათთვის დროშა არის უბრალოდ ნაჭერი და არის რაღაც ატრიბუტიკა დიზაინერული და უბრალოდ ფერების გამო, რაც ერთი უბედურება არის, ან თუ ეს არის სახელმწიფო სიმბოლიკა, დროშა გულისხმობს და დროშის ტარება და ფრიალი გულისხმობს ერთგულების ჩვენებას იმ სახელმწიფოს მიმართ, რომლის დროშაცაც ხელში გიწიავს და ესენი ამას აჩვენებენ, რომ ერთგული არიან სხვა ქვეყნის მიმართ და სინამდვილეში და დავასრულებ ამით, რომ სინამდვილეში ჩვენ რაც ვიხილეთ, რასაც ვხედავთ, ეს არის ლანგრით შეთავაზება საქართველოსი სხვა ქვეყნებისთვის. ეს ადამიანები როგორც თავის დროზე სერგო ორჯონიკიძეს სავარაუდოდ მისთვისაც გეკითხა ეს საქართველოსთვის კარგს აკეთებს. იმისთვის უბრალოდ არ არსებობდა საქართველოს როგორც სახელმწიფო, მისი საზღვარი, მისი იდენტობა, მისი ისტორია. საქართველოს ხედავდა როგორც კომუნისტური ინტერნაციონალის ნაწილს, სადაც ხალხები ერთიანდებიან საერთო სიკეთისთვის. ასევე ამ ადამიანისთვის ბოკერია, წერეთელი, ჯაფარიძე, გუშინოვ ისხდნენ ამ ადამიანებისთვის საქართველოს არ არსებობს მისი იდენტობა. არსებობს ლიბერალური ინტერნაციონალი, რომელშიც ხალხები ბედნიერად უნდა იყვნენ, იქ რომელ დროშას ხელში დაიჭერ, რომელ სიმღერებს და რომელ სლოგანებს წამოიცვლი, ეს პირიქით აჩვენებს იმას, რომ შენ კუთვნილებას აჩვენებ იმ გათქვეფილ იდენტობაში, როგორც ჩვენ საბჭოთა კავშირში ქონდა. და ეს არის, ამით დავასრულებ, რომ სწორედ ეს არის, რაზეც ვსაუბრობ ჩვენ, რომ ევროკავშირის მიაქანებელ საბჭოთა კავშირისკენ. ასე შეიქმნა საბჭოთა კავშირი, როდესაც იდენტობები გათქვიფა საერთო იდეოლოგიაში და დღეს ამას აკეთებს ბრიუსელი ევროკავშირში, რომ იდენტობას ცდილობს სინამდვილეში ყველაზე დიდი ტყუილი, რასაც ისინი ამბობენ, რომ თითქოს არის მრავალფეროვნების ერთობა. სინამდვილეში ეს არის ერთი გენერალური ხაზის იძულება სხვადასხვა ხალხებისთვის და ერებისთვის და გათქვება ამ იდენტობას. კი ბატონო, დღეს გამოგეხმაურათ ბოკერია თქვენი განცხადების საპასუხოდ. ის ამბობს, რომ რანაირად ჯდება სიფრთხილის სტრატეგიაში, რომ აიათოლების გავლენის ქსელი ფართოვდება საქართველოსშიო და ანონსა, რომ დიდ პრეზენტაციას საქართველოშიც აპირებენ ამ თემაზე. გიგა ბოკერიას შეუძლია პრეზენტაციები თავი არ შეიწუხოს და შეუძლია ნახოს ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიშები, რომელიც და ადმინისტრაციის ზოგადად, რომელიც ეხება ტერორიზმთან ბრძოლას. და ნახოს საქართველოს სად არის ამ მაჩვენებლებით და რაიმე საფრთხეს წარმოადგენს თუ არა იდეოლოგიურად და სხვა არ ვიცი მე სხვა მხრივ საქართველოს აძლევს თუ არა პლატფორმას ან რა ვიცი ნიადაგს იმისთვის რომ აქ სხვადასხვა ხასიათის რადიკალური მიმართულებები განვითარდეს. არ ვიცი რას გულისხმობს მე ბოკერია პირადად არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სავარაუდოდ კანდელაკის კვლევას. ხო კანდელაკის კვლევას კარგი შეხსენებაა იმისა, რომ ეს ის კანდელაკია, რომელსაც ერთ-ერთი ევროპული ქვეყნის საელჩომ გახსოვთ თქვენ ფული მისცა იმისთვის, რომ ვითომ იმისთვის, რომ ქუთაისის და გორის ტურისტული მარშრუტები უნდა დაიხაზა და ეს ადამიანი აღმოჩნდა ბოლოს დავინახეთ ვაშინგტონში საქართველოს წილს წამებდა. ასე იხარჯებოდა ფული. ზუსტად ამაში იხარჯებოდა ის ფული, რომელზეც გვეუბნებოდნენ, რომ თითქოს საქართველოს ხმარდება, რომ ასეთი სახის დეзинფორმაციული კვლევები ჩატარდეს. აქაც შემიძლია მარტივად აგიხსნათ, რასთან გვაქვს საქმე. სინამდვილეში ესეც არის დეзинფორმაციის და პროპაგანდის ერთ-ერთი ფორმა. მართლაც დეзинფორმაციის პირველ კლასში ისწავლება ალბათ. როდესაც ჯერ იქნება ყალბი კვლევები იმისთვის, რომ შემდეგ ეს ყალბი კვლევები გაშუქდეს მედიაში, რომ თითქოს არსებობს რაღაცა ფაქტებზე დაფუძნებული ემპირიული თუ სხვა სახის კვლევა, ვინაიდან ამას კვლევა ქვია და რომ ისენ დამაჯერებლობა დეзинფორმაციულ ნარატივს, ვითომ რაღაც კვლევა ჩატარდა, ამ კვლევას ციტირებს ზუსტად ერთ-ერთში იკითხება აი სპეცსამსახურების სტილი, როგორ მოქმედებენ ისინი დეзинფორმაციის გასავრცელება და პროპაგანდისთვის, ვითომ რაღაცა კვლევა ჩატარდა, შემდეგ მედია ან სხვა ამბობს, რომ ჩვენ რა აი კვლევა არის, კვლევამ თქვა და ციტირებს კვლევას, რომ მისცეს დამაჯერებლობა თავის სიტყვას განცხადებას
ამას მე აყვება ვიღაცის რეზოლუცია, ვიღაცის განცხადება და იკვრება ისევ ბრუნდება უკან მედიაში შემდეგ, რომ აი განცხადება გაკეთა და აღარავინ აღარ ჩაეძიება საბოლოო ჯამში იკვრება სინამდვილეში რა იყო. ასე რომ აი ეს არის ჩვეულებრივი სპეცსამსახურების მიერ დაგეგმილი და განხორციელებული პროპაგანდისტული ბილი ასე ვთქვათ პროპაგანდისტული იარაღის გამოყენებით თავდასხმა საქართველოს და მის ინტერესებს. გადავიდეთ ახლა ჩინეთთან უკვე ყოვლის მომცველი სტრატეგიული პარტნიორობის ხელშეკრულების გაფორმებაზე. ამ თემაშიც თქვენი ოპონენტები დიდ რისკებს ხედავენ. ხა თავისთავად წინააღმდეგი არავინ არ არის და მიაჩნიათ რომ რა თქმა უნდა სიკეთეა, როდესაც სუპერსახელმწიფოსთან გაქვს მჭიდრო განსაკუთრებით ეკონომიკური კავშირები, მაგრამ მათი გადმოსახედიდან, როდესაც შეერთებულ შტატებთან არის შეჩერებული სტრატეგიული პარტნიორობა, ამ დროს ჩინეთთან მისი გაღრმავება მოკლედ ვერანაირად ვერ მოხერხდება ჩინეთით შეერთებული შტატების ჩანაცვლება ამობენ და გარკვეულ საფრთხეებს ხედავენ ასე ვთქვათ ამ არჩევანში თუ კი ეს არჩევანია თქვენი გადმოსახედიდან როგორ გამოიყურება მდგომარეობა ჩვენი მდგომარეობა როგორ არის იცით ესეც ერთ-ერთ ნაწარმოებში არის რომ ჩვენ ქვემოთავართ ისინი ზემოთ როგორ უნდა აუმღვრიოთ წყალი ხო სისულელია როდესაც საუბარია იმაზე რომ საქართველოს საკუთარი ურთიერთობები ჩინეთთან თუ სხვა სახელმწიფოსთან შეიძლება რაღაცა გლობალურ პროცესებში ვიღაცას რაიმე საფრთხე შეუქმნას ვინმეს ინტერესს. იქნება ეს ამერიკის შეერთებული შტატები თუ ასე შემდეგ. აი ხო აბსურდია ამას საუბარი, მაგრამ ნუ რა ვიცი ხალხი ბატონო თუ ასეთ მიაჩნიათ ასეთ მნიშვნელოვნად ასე თქვა ჩვენი ურთიერთობები სხვა ქვეყანასთან ჩავთვალოთ რომ ასე გქონიათ. რაც შეეხება ჩინეთთან ურთიერთობას, პირველი ჩვენ სუვერენიტეტი იმისთვის არ გვინდოდა და იმისთვის არ ვიბრძოლეთ, იმისთვის არ დავღვარეთ სისხლი და ზოგიერთებისთვის ესე მშვიდად წყნარად არ გავედით საბჭოთა კავშირიდან, რამე გავედით ბრძოლით, იმისთვის არ ყოფილა ეს ყველაფერი, რომ ჩვენი სუვერენიტეტი, მათ შორის საგარეო პოლიტიკის განსაზღვრის, დაგეგმვის და განხორციელების სუვერენიტეტი გადაულოცოთ სხვას. თან ესე უბრალოდ გადაულოცოთ, იმიტომ რომ ვიღაცამ გონია რომ შეიძლება უბრალოდ ჩამოგვართოს ჩვენი სუვერენიტეტი. ჩვენს საგარეო პოლიტიკას ვაწარმოებთ იმისთვის, რომ განვახორციელოთ ჩვენი შიდა პოლიტიკური მიზნები. ჩვენი მოსახლეობის კეთილდღეობის და ჩვენი ქვეყნის გაერთიანება. ეს ორი ამოცანა უმთავრესი, რომელიც დასახულია ქართული ოცნების მთავრობას, განსხვავებით რადიკალური ოპოზიციისგან, რომლისთვისაც ეს ამოცანები არ არის. მათი ამოცანა არის მალე საქართველოს აქციონ კლიენტ სახელმწიფოდ, რომელიც ემსახურება სხვების ინტერესებს. და ამ ინტერესს რაც ემსახურება, გავაკეთებთ აბსოლუტურად ყველაფერს, ისე რომ არავის არ ვკითხავთ. და ამ ინტერესს რაც არ ემსახურება, არაფერს არ გავაკეთებთ, როგორც არ გავაკეთეთ ის, რომ ევროკავშირის მითითებებით სანქციები არ დავაწესეთ და ამერიკის შეერთებული შტატების წინა ადმინისტრაციის მითითებით სანქციები არ დავაწესეთ, იმიტომ რომ დავუღუპავდით ჩვენი ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობასაც დავუღუპავდით საბოლოოდ და დავუღუპავდით ჩვენ ქვეყანას მის ეკონომიკასაც საბოლოოდ. არ გავაკეთეთ, იმიტომ რომ ეს ჩვენ ინტერესებში არ შედიოდა, ჩვენი ქვეყნის ინტერესებში არ შედიოდა. რაც შეეხება ჩინეთს, სინამდვილეში და ეს საინტერესო არის რა მხრივ, ჩვენ ევროინტეგრაციის პროცესში და ასე შემდეგ ხშირად გვაქვს ხოლმე ურთიერთობა სხვა კანდიდატ ქვეყნებთან, ბალკანეთის წარმომადგენლებთან და მათგან ხშირად გვესმოდა ხოლმე რომ ევროკავშირი წუწუნებდა ხშირად მათთან, ან უბრალოდ გარკვეულად ზეწოლას ახდენდა, რომ ჩინეთთან არ ქონდათ ურთიერთობები, ეუბნებოდნენ რომ მათი ასე ვთქვათ შემოვლენ გავლენას მოახდენენ, ის იქნება ზეწოლა, მოკლედ გარკვეულ ბერკეტებს შეიძენენ და ჩინეთს წარმოაჩენდნენ მიზანმიმართულად, წარმოაჩენდნენ როგორც რაღაც ბუას, ასე ვთქვათ, რომელსაც უნდა ეშინოდეს სახელმწიფოს და არ ქონდეს ურთიერთობა. ხო, თუმცა თავად ევროკავშირმა დაიწყო ურთიერთობები ჩინეთთან და არაერთი ვიზიტი. საბოლოო ჯამში რატო აკეთებდნენ? რაღაც მაგალითები მოხდა. სხვა ჩვენს ერთი ცნობილი კადრი არის ერთ-ერთ ქვეყანაში, აფრიკის ერთ-ერთი ქვეყანა არის და იქ თვალწინ გერმანელი პოლიტიკოსია ჩასული თუ საგარეო საქმეთა მინისტრი ხა არ შემეშალოს და იქაურ ხელისუფლების წარმომადგენლს ესაუბრება და ჩინეთის რისკებზე მიუთითებს. იმან თქვა, კი, მაგრამ რა პრეტენზიები გაქვთო? ჩინეთი ჩვენ ამ ქვეყანაში შემოსულია, რაღაცები სიკეთე გაკეთებული აქვს, თქვენ რასაკეთებთ? მოდიხართ ჭკუის სწავლების მეც არაფერს არ აკეთებთ. ასე რომ ეს გარკვეული ასე ვთქვათ ბოროტების ხატის შექმნა, ესეც არის უკვე ხანგრძლივი მიზანმიმართული პროპაგანდისტული ხაზი, რომელიც ბრიუსელს აქვს აღებული და ზოგიერთ ქვეყანას იმისთვის, რომ ჩამოიცინონ კონკურენტი. ევროკავშირი, რომელიც ასე ვთქვათ იყო ერთ-ერთი წამყვანი ეკონომიკა მსოფლიოში,
30% მესამედი სოფლიო ეკონომიკის მასეჭირა და დღეს 17%-ამდეა ჩამოსული, რა თქმა უნდა, საკუთარ კონკურენტებს ებრძოდა და ებრძოდა შემდეგ სხვის ხარჯზე ოღონდ. აი ამ ქვეყნებს და ერთ-ერთი მაგალითი, ერთ-ერთი ბალკანეთის ქვეყნიდან გითხრეს, რომ არავითარ შემთხვევაში არ აიღოთ არ დააკონტრაქტოთო ჩინური კომპანიაო, თუ არ აიღოთ სესხირო გზა იყო თუ რაღაც გასაკეთებელი ინფრასტრუქტურის სამუშაო, თვითონ მე ევროკავშირმა მოგცა ფულიო, ეს ფული დავაბრუნეთ კონტრაქტორთან და აიყვანეს ისევ ჩინური კომპანია და იმათ ააშენებინესო. ასე რომ აი ასეთ საქმე, ასეთთან გვაქვს, ყველა გაუგნებულია. აი ნახეთ აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნები, ესაუბრეთ მათ, რა გამოცდილება აქვს ბრიუსელთან, ჩინეთთან დაკავშირებით. ჩვეულებრივი მტრის ხატის შექმნა ცარიელ მოწმენდილ ცაზე. გასაგებია, დღეს თქვენი ოპონენტები ევროკავშირზე არ საუბრობენ, ისინი საუბრობენ, რომ ამ ურთიერთობით გაღიზიანდება შეერთებული შტატები. არსებობს ამის საფრთხე. კიდევ ერთხელ ჩვენ ქვემოთავართ, ისინი ზემოთ, წყალს ჩვენ ვერავის ვერ აუღოთ. როგორ შეიძლება საქართველოს რა შეიძლება ისეთი გაკეთოს გლობალურ მოთამაშეების ინტერესებს რაიმე ბაიდენის ადმინისტრაცია გაღიზიანდა გასულ წლებში. და გაღიზიანდა რატო? იმიტომ ამერიკის ინტერესს რამე დააკლო საქართველოს გაღიზიანდა, იმიტომ რომ დაგეგმილი იყო საქართველოში ხელისუფლების შეცვლა, ჩართული იყო მთელი პოლიტიკურ, დიპლომატიურ, ფინანსური ინფრასტრუქტურა საქართველოს 2024 წელს იყო, ხო, რომ გაღიზიანდა. იმისთვის რომ დაებრუნებინათ საქართველოში ნაციონალური მოძრაობა, აი ეს ხალხი დღეს რო ხედავთ, აი რაც ცირკიც აქვს მოწყობილი, აი ცირკაჩები უნდა ყოფილიყვნენ ხელისუფლებაში, რომ დაეჯერებინა ქართულ ხალხს ზოგიერთი ელჩისთვის, ბაიდენის ადმინისტრაციისთვის და სხვებისთვის, რომლებიც ფაქტობრივად ქართულმა ხალხმა მაშინ ისევე როგორც და მაშინაც ვამბობდით ჩვენ რომ ეს არის 2012 წლის გამეორება, 2024 წლის არჩევნები იქნებოდა 2012 წლის გამეორება და მაშინაც სრული მობილიზაცია და ქართულმა ხალხმა კიდევ ერთხელ დაამარცხა ყველა ის ბოროტება, რომელიც ცდილობდა საქართველოში დაებრუნებინა ნაციონალური მოძრაობის იდეოლოგიაზე დაფუძნებული ადამიანები. ბოლო პერიოდში თვალს ვადევნებთ ასეთ საინტერესო პროცესს, როდესაც აი ზოგადმა ტერმინმა დემოკრატიის უკუსვლა რაღაცნაირად შეიძინა ფორმა, კონკრეტული სახელი და გვარი და დღეს თქვენი ოპონენტები ამბობენ, რომ საქართველო ვერ აკმაყოფილებს ევროპულ თუ ზოგადად დემოკრატიულ სტანდარტებს ბიძინა ივანიშვილის ფაქტორის გამო. აი რას უკავშირებთ, რომ ეს რაღაცნაირად ეს იდეა გაჩნდა და საჯარო სივრცეზე ჩამოყალიბდა და რას გულისხმობენ ისინი ზოგადად აი ერთპიროვნული გადაწყვეტილების მიღება ამ მტკიცებენ, რომ ასეთ ქვეყანას ევროკავშირში არავინ არ მიიღებს ხო? ჩვენ უკვე დიდი ხანია ვარდისფერი სათვალები მოიხსენით, ასე თქვა და რეალურად უყურებთ თუ რა ხდება ბრიუსელში და რა მოდის იქიდან და ერთი რამე მე მგონი საზოგადოებაც კარგად დაინახა. ყველა ეს ნაბიჯები, რასაც ჩვენ ვარკვევდებით, ყველა თავდასხმა საქართველოს და ასე შემდეგ მიმართული ერთი რამისკენ, რომ საქართველოში მოიყვანონ საკუთარი მარიონეტული ხელისუფლება. აი ეს არის ერთადერთი მიზანი. და ყველაფერი რაც ამას ხელს უშლის, ებრძვიან ყველაფერი იმას, რაც ხელს უშლის ამ მიზნის განხორციელებას. სხვადასხვა რამ შეიძლება იყოს და რა თქმა უნდა, ბიძინა ივანიშვილი ამ ხრივ მთავარი სამიზნე არის, იმიტომ ის არის ადამიანი, რომელმაც ყოველგვარი ლოგიკის საწინააღმდეგოდ 2012 წელს შეძლო დაემარცხებინა სააკაშვილის დიქტატორული რეჟიმი, რომელსაც ჰქონდა სრული კარტ ბლანში მიცემული ევროკავშირისგან და ამერიკის შეერთებული შტატების მაშინდელი ადმინისტრაციისგან, სრული კარტ ბლანში ყველაფრისთვის, წამებისთვის, რეკეტისთვის, ადამიანების ხოცვისთვის, ყველაფერზე ჰქონდა მიცემული ლიცენზია, რომ მას შეეძლო გაეკეთებინა ეს ყველაფერი და ბიძინა ივანიშვილმა ყველა ლოგიკის საწინააღმდეგოდ შეძლო ქართული ხალხთან ერთად და ქართული ხალხის მობილიზებით 2012 წელს ამ დიქტატორული რეჟიმის დამარცხება და რა თქმა უნდა, მასში ხედავენ ისინი მთავარ საფრთხეს, რომ ვერ შეძლებენ დაბრუნებას იმავე მარიონეტული რეჟიმისა საქართველოს ხელისუფლებაში და დღეს საუბრობენ იმაზე, მის ჩართულობა, რჩევებს ეკითხებიან, თუ არ ეკითხებიან. საყვედურობენ ადამიანები, რომლებიც რჩევას ეკითხებიან რასა იუკნევიჩიანეს და მარკეტა გრიგორიევას, ეს ადამიანები საყვედურობენ რჩევა არ კითხოთ ბიძინა ივანიშვილსო. ხო, აკვირდებით საერთოდ რა ხალხთან გვაქვს საქმე, ადამიანები, რომლებიც ხედან საელჩოებში და იღებენ საელჩოებიდან პირდაპირ რჩევა მითითებებს, როგორ მოიქცნენ, როგორ პარტიული კონფიგურაცია ქონდა. კიდევ ერთხელ ხაზი მინდა გავუსვა, არაერთხელ მithქვამს. ეს ქვეყანა პატარა რო არის და ყველას იცნობს. ეს ყველამ უნდა გააცნობიეროს. ამ ქვეყანაში არაფერი არ იმალება. არც ის იმალება, რას საუბრობენ სხვადასხვა ელჩები, ვისთან და როგორ, იმიტომ რომ
პატარა ეს ქვეყანა, ყველას იცნობს. იმ საელჩოებშიც ქართველები მუშაობენ და იქაც მუშაობენ პატრიოტები. ასე რომ არაფერი არ იმალება და ძალიან კარგად გამოდის ყველაფერი. როგორ ულაგებენ, სად გაერთიანდნენ, ვისთან გაერთიანდნენ, როგორი სტრატეგია ქონდათ, ტაქტიკა, ვინ ეკითხება ელჩს, ვინ ეკითხება ევროპარლამენტს სხვა ქვეყანაში ამის ასეთი, ასე ვთქვათ, კონფიგურაციების შექმნას. ამიტომ ეს ხალხი, ვინც თავს ასე იმცირებს, რომ ხარ საქართველოს მოქალაქე, იმ ქვეყნის, რომელიც ამ წელს 1700 წელს აღნიშნავს ქრისტიანობის, რომელიც სახელმწიფო რელიგიად გამოცხადების, იმ ქვეყნის, რომელსაც საუკუნოვანი ტრადიცია აქვს სახელმწიფოების, თავს იმცირებ. მიდიხარ სხვა ქვეყნის საელჩოში, მიდიხარ სხვა ქვეყნის დედაქალაქში და მიდიხარ და ეუბნები, რომ მოდი რა გავაკეთო მე, რომ ხელისუფლება იმას თქვათ გადმომაბარო მე და სთავაზობენ ურცხვად და ლანგარზე მართლა საქართველოს როგორც ქორვაჭერებს, ჩარჩებს საქართველოს აქვს ლანგრით მირთმეული უცხოელებისთვის და ეუბნებიან ოღონდ თქვენ ხელისუფლებაში მოგიყვანეთ და გთავაზობთ ამას დაკითოთ, ამას ჩვეულებრივი აღები მიცემობა არის გაჩაღებული იმისთვის რომ რაიმენარია ძალაუფლება ჩაიგდოს. რატომ არის ბიძინა ივანიშვილი ამ პროცესებში სამიზნე? ეს ყველასთვის ნათელია, მაგრამ ზოგადად ამ პროცესს რა მიზანი აქვს, ხო? ეს ხო არ არის გათვლილი იმაზე, რომ სიყვარულზე ხელისუფლება დაკომპლექსდება და რჩევას აღარ კითხავს, ანუ ზოგადად ამ პროცესს რა მიზანი აქვს? თავარი არსი გითხარით რომ იმისთვის რომ მარიონეტული რეჟიმი მოიყვანოს საქართველოს ხელისუფლებაში, იმისთვის რომ საქართველოს იყოს მათი პოლიტიკური დღის წესრიგის შემსრულებელი. რაც მოგვასწრებნა გუშინ იმ სამეულმა, ბოკერია, წერეთელი, ჯაფარიძე სამეულმა, რომ აგერ ინტერესი აქვს ჩვენს მიმართო და ამ ინტერესს ახლა რაღაცად მომსახუროთ თუ არ იქა მოვიფიქროთ, ჩამოვწეროთ და შევთავაზოთ ვინ რას ჩამოვდივართ და ვის რას თავაზობთ, რას მოვაციცკნოთ ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტს, რა მოვაციცკნოთ ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტს. ამიტომ თავარი არის მარიონეტული რეჟიმი ამ ქვეყანაში, რა თქმა უნდა, აინტერესებს საკუთარი გეოპოლიტიკური მიზნებიდან გამომდინარე, რუსეთთან მათი ურთიერთობიდან თუ არა ურთიერთობიდან გამომდინარე, საქართველოს ახლა ესე კი კნინობითად კი გვესაუბრება ზოგიერთი ევრობიუროკრატი, რომ თავზე რომელიც გადაგვიფრენს ხოლმე და ვერ გვიმჩნევს, რომ ასე ვთქვათ, შავ ზღვაზე რომ ჩვენი ქვეყანა რომ მდებარეობა რო აქვს, ამასაც არ იმჩნევა ხოლმე ხანდახან, მაგრამ სწორედ ეს ყიდის სინამდვილეში ძალიან კარგად ხვდებიან რა ფასი აქვს საქართველოს გეოპოლიტიკურად, რა ფასი ქონდა ყოველთვის, რა მნიშვნელობა ქონდა ყოველთვის გეოპოლიტიკურად და აქედან გამომდინარე უნდათ რა თქმა უნდა რომ ეს ნაწილი ამ რეგიონისა იყოს მათი კონტროლის ქვეშ მარიონეტებით და ვასალების მეშვეობით. ადევნებთ თვალს შიდა ოპოზიციურ გარჩევებს და იმ გადალაგებას და დიდ დრამას, რომელიც ახლა ალიანსში მიმდინარეობს. რა თქმა უნდა და დიდ სიამოვნებასაც ვიღებთ ეს, რა თქმა უნდა. კარგია იმის ყურება, რომ როგორც ჩანს, მე მგონი რადიკალური ოპოზიცია საკონსტიტუციო სასამართლოსაც კი დაასწრებს ალბათ და საკუთარი თავის ლიკვიდაციას თავად გამოაცხადებენ. რა არის იცით, აი რაღაცნაირად მე აქედან კიდე შეეცდებიან ხო გამოძრომას და უცხოელები კიდე ერთხელ ამ ტალახს ჩამოაცილებენ, გაათეთრებენ, ხელს ჩამოართმევენ, რაღაცნაირად რომ საქართველოს აჩვენონ რომ მისაღები ხალხი არის, მაგრამ სინამდვილეში ხო ხედავთ რასთან გვაქვს საქმე. მართლა რა ცირკთან გვაქვს საქმე. ადამიანებთან, რომელსაც მათ შორის ახლა მიხეილ სააკაშვილის მისი ახალი ვარცხნობით რო ვაკვირდებით და აი ზოგიერთი მათქმედებას ეს მართლა არის ემოციურად დაზიანებული ადამიანები, რომლებიც საკუთარ სხვადასხვა ტრამვების პროექცირებას ახდენს ჩვენს ქვეყანაზე. ანუ მათი ტრამვების მსხვერპლი ვართ ამ ყველა საზოგადოება, რომ რაღაც ტრამვები ვერ გადაუხარშავთ, არ ვიცი ბავშვობის ასაკის თუ ზრდასრული ასაკის და მათი ეს ემოციური დაზიანებული ყოფა უნდა ქართველებმა ავიტანოთ და ავიტანოთ რატომ? იმიტომ რომ თათი აქვს დადებული ბრიუსელიდან, თათი აქვს დადებული სხვადასხვა ქვეყნიდან, რომ აბა თითი არ დააკაროთ ამათ, ესენი არიან ჩვენი ემისრები თქვენთან. აი ამას გვაყურებინებენ, პატარა ცივი ნიავი რომ დაუბერავს ერთს ან მეორეს, განცხადებები მოდის ხოლმე სხვადასხვა ქვეყნიდან და ესე უნდა ავიტანოთ, იმიტომ რომ პირდაპირ მათი გამოცხადებული წარმომადგენლები არიან ლამის საქართველოში, მაგრამ კიდე ერთხელ ყველაზე ას ვერ იყოფენ ეს ადამიანები, იმიტომ რომ მათ იდეოლოგია ნამდვილად არ აქვს გასაყოფი. უყურეთ, დათა თუთაშხიაში არის ხომ ეს მომენტი, როდესაც ვირთხების მჭამელი ვირთხას გამოიყვანენ და ეს არის ჩვენ რასაც ვაკვირდებით. სინამდვილეში ეს არის პროცესი, როდესაც ვირთხები ერთმანეთს უნდა დაერიონ, გამოჩნდეს ვინ არის უფრო
უფრო ძლიერი მათ შორის, რომელსაც შემდეგ მისი პატრონი გამოიყენებს იმისთვის, რომ ინადიროს სხვადასხვა ამ ეტაპზე სააკაშვილი ითხოვს რევოლუციას, მეტ აქტიურობას, მიაჩნია, რომ ეს რაღაც ალიანსის ფორმა არის უკბილო, როგორც თავად ამბობს, სლოგანით დაწყებული, ზოგადად გეგმებით დამთავრებული და უნდა რომ რაღაც რევოლუციური ჯავშა მანქანის ინჟინრებს ვეძებო. ეს გეგმა კიდევ არსებობს, რომ რაღაცნაირად ქუჩის გზით შეიძლება ვიდმე სქონდეს თავში იდეა, რომ ხელისუფლებაში მოვიდეს. რა თქმა უნდა, ჩვენ გვეგონა ჩვენ ეხლა ვნახეთ, მე მართალია ასე ვთქვათ დათვლას შევეშვი 4 ოქტომბრიდან თუ რამდენი ხანი გავიდა, რაც ბრიუსელი არ გმობს ამ ძალადობას, მაგრამ ახლახანს არ იყო 4 ოქტომბერი, აბა რა იყო დღისით, მზისით ევროკავშირმა წააქეზა, მხარი დაუჭირა ძალადობრივ ხელისუფლების ძალადობრივ ცვლილებას. ევროკომისიის პრესპიკერის სახით, რომელმაც წინასწარ მხარდაჭერა გამოუცხადა დაანონსებულ ძალადობას, გვიპირებდნენ აქ ნეპალის მოწყობას და თქვა რომ ხარს უჭერთო აი ამ აქციასო 4 ოქტომბრისო პირდაპირ კითხეს 4 ოქტომბრის აქციას. ზე რას ფიქრობთო და ჩვენ ხარს უჭერთო გამოვიდნენ. და მიმდინარეობისას, ოდესაც შეჭრილი იყვნენ უკვე პრეზიდენტის სასახლეში, მიმდინარეობისას ევროკავშირიდან რატომღაც ამ დროს კიშინოვიც გამირჩევა ხოლმე განცხადებებით, მხარი დაუჭერს პირდაპირ ამ ძალადობას. ამიტომ რა არის გასაკვირი 21 საუკუნე და ეს კი არ შველის. აი ახლა იყო რამდენიმე თვის წინ, როდესაც გარედან პირდაპირ ძალადობას დაუჭერს მხარი. სხვათა შორის ერთ რამეს დააკვირდით, მაშინ იქ სალომე ზურაბიშვილი ჩიხში რო იმალებოდა და გამზადებული იყო, როგორც კი აიღებდნენ პრეზიდენტის სასახლეს, რომ შესული იყო და დამჯდარი იყო იქ პრეზიდენტი თავისი შტანდარტით, რომელიც დადიოდა. და ერთ რამეს დააკვირდით. მანამდე გამუდმებით ელჩები, ევროკავშირის ელჩი, სხვადასხვა ელჩები მიდიოდნენ სალომე ზურაბიშვილთან, ჰქონდათ შეხვედრები დემონსტრაციულად, მაშინ როდესაც ყავს პრეზიდენტი არჩეული, მიდიოდნენ ექს-პრეზიდენტთან დემონსტრაციულად გაშუქებით, წინ იდგა პრეზიდენტის შტანდარტი მოპარული, რომელიც მას არ ეკუთვნოდა და აი ამის ფონზე იღებდნენ სურათებს ევროკავშირის მოქმედი ელჩი, სხვა ქვეყნების ელჩები და სწორედ აი ამით აჩვენებდნენ, რომ ეს არის ნამდვილი პრეზიდენტი, იმისთვის რომ შეემზადებინათ, რომ 4 ოქტომბერს რომ შევარდებოდა ქალბატონი სალომე და იქ დაიკავებდა თავის რაღაცა ადგილს და დადგავდა შტანდარტს, ეთქვათ, რომ ნუ ხო ეს არის ნამდვილი პრეზიდენტი, თუ არის ნამდვილი პრეზიდენტი. გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტრის ვებგვერდზე ისე მოქმედი პრეზიდენტი ამის შემდეგ მე დავწერე კიდევ ასე ვთქვათ ეს სურათები ვაჩვენე და ასე ვთქვათ ამაზე მქონდა განცხადება. ამის შემდეგ არც ერთი ელჩი აღარ მისულა სალომე ზურაბიშვილს. და მიხვდეს როგორ წაიტეხეს ცხვირი იმაში, რომ ფაქტობრივად ამითი აქეზებდნენ ისინი 4 ოქტომბერს და წამქეზებლები იყვნენ იმ ძალადობისა, რომლის გამოც ხალხი აღმოჩნდა ციხეში. ზოგიერთი ახლა კარგია რომ გონსმოდის აღიარებს ძალადობას და სთხოვს პროკურატურას და იღებს საპროცესო შეთანხმებას, თუმცა ზოგიერთი ისევ ციხეში არის. აი ამ ხალხის წყალობით, რომლებაც მათ მისცეს იმისი შთაბეჭდილება შეუქმნეს, რომ შეიძლება ქვეყანაში ნეპალის მოწყობა ისურვო და შენ ხელს ჩამოგართმევენ კიდე ამის შემდეგ მოკლედ კითხვა უნდა დაგისვათ, ცოტა დრო გრჩება, რა შემთხვევაში უწერია ოპოზიციის ოცნებას რევოლუციაზე ახდენა, რა ფაქტორები უნდა დაალაგდეს? არანაირი ფაქტორი არ დაალაგდება, ვარსკვლავები ამ ოპოზიციისთვის არასდროს არ იქნება ისე ცისკაბადონზე, რომ მათ შეძლონ ამ ქვეყნის გადატრიალება და ამის გარანტორი არის ბიძინა ივანიშვილი და ქართული ოცნება. აი ეს არის რაც მას აბრაზებს, ის რომ 14 წელია ეჯაჯგურებიან ამ ქვეყანას, რომ რაიმენაირად ამოატრიალონ ხელისუფლება დააბრუნონ ის მარიონეტები, რომლებიც ყავდათ და ვერაფერი ვერ მოუხერხეს. დანისპირზე იარა, ბევრი შემთხვევა იყო, სადაც დანისპირზე გაიარა ჩვენო ქვეყანამ, მათ შორის გაიარა, იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილმა ბიზნესშვილი არის ის ადამიანი, რომელმაც ყოველგვარი ლოგიკის საწინააღმდეგოდ 2012 წელს ფაქტობრივად მთელი დასავლური აი ეს ესტაბლიშმენტი, რომელიც მაშინ მიხეილ სააკაშვილს სტაჟს უკრავდა, როდესაც ციხეში ხალხს ხოცავდნენ და აწამებდნენ, აი ამ ეს ადამიანი ცხვირწინ ააცელდა ფუკასავი და დაამარცხა. ასე რომ მნიშვნელოვანი არის ის, რომ ამის გარანტორი არის ბიძინა ივანიშვილი
ქართული ოცნება და ქართველი ხალხი, რომელიც საქართველოს ხელისუფლებას ზურგს უმაგრებს. მადლობა ინტერვიუსთვის. პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილი იყო ჩვენი სტუმარი.